ევროკავშირის ქვეყნებიდან კი საზღვარგარეთ განხორციელებული გზავნილების მოცულობა ამ შემთხვევაში გაზრდილი არის. ეს უმეტესწილად ამ ქვეყნებში მცხოვრების მიგრანტების ხარჯზე ხდება და როგორი არის ამ შემთხვევაში სტატისტიკა? ამჟამად რა მოცულობის გზავნილებს იღებს საქართველო და რომელი ქვეყნებიდან გაიცემა ყველაზე მეტი გზავნილი? ამ თემაზე დეტალებს ახლა საქმიან ეთერში თიკო ნატმელაძე გაგვიზიარებს, რომელიც გვიერთდება უკვე სტუდიაში. თიკო, მოგესალმებით და გისმით. დიახ, ნინი, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. ევროკავშირის ქვეყნებში საკმაოდ ბევრი მიგრანტი ცხოვრობს, მათი უმეტესობა კი აქ მაღალანაზღაურებადი სამუშაოსთვისაა წასული. ეს წლებია დამკვირდებული პრაქტიკაა. ადამიანები მიდიან ევროპის ქვეყნებში, მუშაობენ, აგროვებენ გარკვეული მოცულობის კაპიტალს და შემდეგ ამ თანხებს თავიანთ ქვეყნებში შესაძლოა ოჯახის წევრებს უგზავნიან. შესაბამისად, ევროკავშირიდან სხვა ქვეყნებში გზავნილებიც ყოველწლიურად იზრდება. ახლახანს ევროსტატმა 2022 წლის მონაცემები გამოაქვეყნა და აღმოჩნდა, რომ ამ წლის განმავლობაში მიგრანტებმა თავიანთ ქვეყნებში 43 მილიარდ 500 მილიონი ევრო გაგზავნეს, რაც 2021 წელთან შედარებით გაზრდილი მაჩვენებელია, რადგან მაშინ გზავნილების მოცულობა 38 მილიარდ 200 მილიონ ევროს შეადგენდა. აღსანიშნავია, რომ მთლიანი მოცულობის 22%, ანუ 9 მილიარდ 600 მილიონი ევრო, ევროკავშირის არაწევ ევროპულ ქვეყნებში გაიგზავნა. შემდეგ კი 8 მილიარდ 600 მილიონი ევროთი აზიის ქვეყნები იყვნენ. ამ კონტინენტმა ევროკავშირის გზავნილების საერთო მოცულობაში 20%-იანი წილი დაიკავა. მესამე ადგილს კი 19%-იანი წილით და 8 მილიარდ 200 მილიონი ევროს მოცულობის თანხით ჩრდილოეთ აფრიკის ქვეყნები იკავებენ. აუცილებლად უნდა შევეხოთ იმ ქვეყნებს, საიდანაც ევროკავშირის საზღვრებს გარეთ ყველაზე მეტი პირადი გადარიცხვა განხორციელდა. მაგალითად, პოლონეთიდან განხორციელებული პირადი გადარიცხვების 98% სწორედ სხვა ქვეყნებზე მოდიოდა. მას მოყვებოდა ესპანეთი 91%-იანი მაჩვენებლით, შემდეგ კი საბერძნეთი იყო, რომლის მონაცემით ასევე 91% შეადგენდა. გადავიდეთ საქართველოს ნაწილზეც. საქართველოს ეროვნული ბანკის უახლესი სტატისტიკით, რომელიც ნინი ახლახან შენს გაგვაცანი, 2023 წლის დეკემბერში ქვეყანაში შემოსული ფუატი გზავნილების ნაკადების მოცულობა 308 მილიონი დოლარი შეადგინა. აქედან 122 მილიონი დოლარი ევროკავშირის ქვეყნებიდან განხორციელებულ გზავნილებზე მოდიოდა, რაც მთლიანი მოცულობის 39.61%-ია. რაც შეეხება ევროკავშირის ქვეყნებს, საიდანაც საქართველომ ყველაზე დიდი მოცულობის გზავნილები მიიღო, პირველ ადგილს 49 მილიონი დოლარით იტალია იკავებს. შემდეგ კი 22.65 მილიონი დოლარით საბერძნეთია, მესამე ადგილს კი გერმანია მოხვდა. ამ ქვეყნიდან საქართველომ დეკემბერში 21.57 მილიონი დოლარის ოდენობის გზავნილი მიიღო. საერთო ჯამში იმ ქვეყნებს შორის, საიდანაც მილიონ დოლარზე მეტი ოდენობის თანხა შემოვიდა, ევროკავშირის წევრი 10 ქვეყანა მოხვდა, რაც ცალსახად მიუთითებს იმაზე, რომ ამ ქვეყანაში მცხოვრები მიგრანტების მიერ განხორციელებული გზავნილების მნიშვნელოვანი წილი საქართველოზეც მოდის. რაც შეეხება საპირისპიროს, ევროკავშირში სხვა ქვეყნებიდან განხორციელებული პერსონალური გზავნილების მოცულობას, ანუ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში ფინანსების შედინებას. ეს მონაცემი 2014 წლიდან 2022 წლამდე პერიოდში ძალიან მინიმალური მაჩვენებლით გაიზარდა. თუ 2014 წელს 11 მილიარდ 600 მილიონი იყო, 2022 წლისთვის 13 მილიარდ 500 მილიონი ევრო შეადგინა. ამ სურათშიც ცალსახად ევროკავშირის არაწევრი ევროპული ქვეყნები ლიდერობენ. ევროკავშირში ფინანსების შედინების მთლიანი მოცულობის 51%, ანუ 6 მილიარდ 700 მილიონი სწორედ ამ ქვეყნებიდან განხორციელებულ გზავნილებზე მოდის. შემდეგ კი ჩრდილოეთ ამერიკა. აქედან ევროკავშირში 2 მილიარდ 600 მილიონი ევრო, ანუ მთლიანი მოცულობის 20% შევიდა, რასაც 1 მილიარდ 400 მილიონი ევროთი და 10%-იანი წილით ცენტრალური და სამხრეთ აფრიკა მოყვებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირში სხვა ქვეყნებიდან ფინანსების შედინება გადინებაზე ბევრად ნაკლებია, მაინც არსებობენ ქვეყნები, რომლებიც საზღვარგარეთიდან საკმაოდ დიდ ფინანსებს იღებენ. მაგალითად, ირლანდიაში პირადი გადარიცხვებით შესული თანხების 98% სწორედ მის საზღვრებს გარეთ დასაქმებული მოქალაქეების მიერ განხორციელებული გზავნილებით მოდის. შემდეგ იტალია აღმოჩნდა 85%-იანი მაჩვენებლით და მესამე ადგილი 68%-ით ავსტრიამ დაიკავა. თუმცა, როგორც ყველაფერში, გამონაკლისი აქაც არსებობს. მაგალითად, 2022 წლის განმავლობაში ლუქსემბურგიდან გადინებული ფინანსების მხოლოდ 1% მიემართებოდა ევროკავშირის ფარგლებს გარეთ არსებულ ქვეყნებზე. საერთო ჯამში 2022 წელს მთლიანი გადინების დაახლოებით 56% და მთლიანი შემოდინების 54% ევროკავშირის ყველა წევრ ქვეყანაში მის საზღვრებს გარეთ არსებული ქვეყნებიდან განხორციელდა, რაც ცალსახად ევროკავშირში არსებული გადაადგილებასა და მუშაობის თავისუფლებას ასახავს. მადლობა, თიკო, ფულადი გზავნილების მიმოხილვით თიკო ნატმელაძე იყო ჩვენთან ერთად.